საქართველო ევროპის კავშირები უძველესი დროიდან იღებენ სათავეს. საქართველო ყოველთვის იყო ძველი იმპერიების გზაჯვარედინზე და ეს კავშირები დასტურდება არქეოლოგიური ძეგლებით, რომლებიც დღემდე შემორჩა საქართველოში. პირველი ბერძნული კოლონიების გამოჩენიდან იწყება ევროპელების დაინტერესება კავკასიით. ისტორიული წყაროები იტყობინებიან, რომ კავკასიას ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე საუკუნეში ალექსანდრე მაკედონელი ლაშქრობდა, თუმცა უფრო სარწმუნო და დადასტურებულია კავშირი რომის იმპერიასთან. რომი – იმპერია, რომელმაც უმნიშვნელოვანესი კვალი დატოვა კაცობრიობის ისტორიაში. სახელმწიფო სტრუქტურები, სამართალი, ადმინისტრაციული მოწყობა და რაც მთავარია საომარი ტაქტიკა და სტრატეგია. ესაა ის ძირითადი საძირკველი, რომელმაც შექმნა ძლევამოსილი რომი. ძველი და ახალი წელთაღრიცხვის მიჯნაზე რომის იმპერია უძლიერეს სახელმწიფოს წარმოადგენდა. იმდროინდელ მსოფლიოში ეს სახელმწიფო გამოირჩეოდა ძლიერი შეიარაღებით, სამხედრო დისციპლინითა და მანევრულობით. იგი ცდილობდა თავის გავლენის სფერო მაქსიმალურად გაეფართოებინა. რომის ინტერესთა სფეროში აღმოჩნდა იმდროინდელი იბერია და კოლხეთიც. ძველი წელთაღრიცხვის 66 წელს იბერიის დასამორჩილებლად გამოიგზავნა უძლიერესი ხედართმთავარი პომპეუსი, რომელმაც მართლაც დაამარცხა იბერიის მეფე არტაგი. თუმცა შემდეგ პერიოდში იბერია რომის მოკავშირედ გამოცხადდა. ამაზე მოწმობს ქვის სტელაზე გამოკვეთილი იმპერატორ ვესპასიანეს წარწერა, რომელიც შესრულებულია ახალი წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეში ბერძნულ ენაზე და რომელშიც იბერიის მეფე მითრიდატეს ფარსმანის ძეს კეისრის მეგობარი და რომაელთა მოყვარული ეწოდება. განსაკუთრებული პატივით მიიღეს რომში იბერიის მეფე ფარსმან მეორე, ანუ ფარსმან ქველი. ეს მოხდა ახალი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნეში, იმპერატორ ანტონინუს პიუსის მმართველობისას. პატივისცემის ნიშნად მისი ცხენოსანი ქანდაკება დაიდგა რომში, მარსის მოედანზე. ასეთი ურთიერთობა ორივე მხარისათვის მისაღები იყო. კულტურის, ყოფაცხოვრების და ხელოვნების დარგშიც იბერიის საზოგადოების ელიტა ცდილობდა მიებაძა რომისთვის. ამის კარგი დადასტურებაა საქართველოში შემორჩენილი იმ დროის არქეოლოგიური და ისტორიული ძეგლები: გონიო, ბაგინეთი, ძალისა, არმაზი, რომელთა შორის ყველაზე თვალსაჩინო ძალისას ნაქალაქარია. თბილისიდან 55 კილომეტრის დაშორებაზე თუ გავუყვებით ნატახტარისკენ გზას და შემდგომ გადავუხვევთ დასავლეთისკენ, დინარე ნარეკვავის მარცხენა ნაპირზე, მუხრანის ველზე, მივადგებით ანტიკური ხანის მდიდრულ კომპლექსს, რომელსაც დღეს ძალისას ნაქალაქარი ეწოდება. სოფელ ძალისასთან არქეოლოგიური გათხრები 1964 წელს პატარა გორა ნამოსახლარიდან დაიწყო. თუმცა 1971 წლიდან არქეოლოგებმა იბერიის სამეფოს ანტიკური ხანის ნამდვილ ქალაქს მიაკვლიეს. გათხრებს ალექსი ბოხოჩაძე ხელმძღვანელობდა. ძალისას ნაქალაქარის კვლევა ეტაპობრივად დღემდე მიმდინარეობს. პირველ მეოთხე საუკუნეებში ძალისას ამ ხალის პოლიტიკური და ადმინისტრაციული ცენტრი იყო. ჯერ კიდევ მეორე საუკუნეში ბერძენი გეოგრაფი კლავდიოს პტოლემაიოსი თავის ნაშრომში „გეოგრაფიული სახელმძღვანელო“ იბერიის აღწერისას იხსენიებს ქალაქ ზალისას. მეცნიერები ფიქრობენ, რომ შესაძლოა სწორედ ეს ყოფილიყო ზალისა. პირველ რიგში მინდა მივესალმო ჩვენ სამშობლოს მონატრებულ ემიგრანტ ბავშვებს. ამჟამად ვიმყოფებით ისტორიულ ქალაქის ნაქალაქარზე, ისტორიული, იმიტომ რომ ეს ძველ წყაროებში იხსენიება რომაელ ისტორიკოსთან, ეს არის ზალისა. ზალისა მოიცავს საკმაოდ დიდი ფართობის ნაქალაქარს, რომელიც ამჟამად მხოლოდ გათხრების დასაწყისია ამ ქალაქის და კიდევ ძალიან დიდი ფართობია გასათხრები. Ну რაც გათხრილია იქიდან ჩანს, რომ ეს იყო ძალიან მაღალი დონის რომთან დაახლოებული კულტურის ქალაქი. იმიტომ რომ აქ არის კანალიზაციის ნაშთები, წყალგაყვანილობა, აბანო როგორც კერძო მაღალი ელიტისთვის, ისე საზოგადოებრივი აბანოს ნაშთები, ქუჩების გადაკვეთა, არის საცურაო აუზი, არის დიდი სასახლის, საქართველოში ალბათ ყველაზე დიდი სასახლის ნაშთები და
Nu schiua nagebobebi, schideu naștebi, dar schideu beuria gasatreli. Gamoir ceva imites, zalisas na calakari rom, gereti moixenievs, Claudius Ptolemaiosi, romaeli istoricosi. Rom tankavșiri, chans, beuri nișinit, magalitat imit rom, aies abanos culti, romelți romși, oda tanes romauli abano esi o civit, bilitat, helitsklis abano ebi, da aies etiari soret napolni. Rogorț agnișne, rogorț elitistuis, iseve საზოგადოებრივი აბანოც და აი ამ ელიტარულ აბანოში და სხვაგანაც არის აქ ნაპოვნი მოზაიკის ნაშთები. ესეც უთუოდ რომთან კავშირის მაჩვენებელია, იმიტომ რომ რომში მოზაიკა რომში და საბერძნეთში გავრცელებული იყო და არის დიონისეს კულტი გამოსახული წარწერებით და არიადნა გამოსახულება. Da, არის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო დეტალი, რა ძალისას ნაქალაქარში, ეს არის უზარმაზარი ფართობის აუზი, საცურაო აუზი. ასეთი არსად სხვაგან არ ხვდება საქართველოს ტერიტორიაზე. ჩვენს წინაშია გეგმა, რა ძირითადი ნაწილების გათხრილია ამ ტერიტორიაზე. Ai პირველი ეს არის მოზაიკურ იატაკიანი ტრიკლინიუმი. ტრიკლინიუმი, ანუ სანადიმო დარბაზი. Მერე მეორე ეს არის მცირე სასახლე, მეორე აი ეს არის მცირე სასახლე. მესამე წყალმომარაგების სისტემა, მესამე წყალმომარაგების სისტემის ნაწილი რაც დარჩენილია. Შემდეგ მეოთხე ეს არის საზოგადოებრივი აბანო. Ai აქ არის საზოგადოებრივი აი ასეთი საზოგადოებრივი აბანო მოსახლეობისთვის, საცურაო აუზი მეხუთე, აი ეს უზარმაზარი ფართობის საცურაო აუზი და აფსიდიანი ნაგებობა ექვსი. აფსიდებით არის აფსიდით, ანუ აი ესეთი გამოშვერილი ნახევარწრით ეს არის აფსიდი და მერე სასახლის ატრიუმით, სასახლე ნუ თავისი აი მეშვიდე ატრიუმით. Atriumi, anu șesavali nacilt. Kidev șeguzlia, agnișnot, ro, namduila, danarcen partobze, mosalodnelia, rom, kidev beuri ram sa interesu elodeba, kamthrilzda, povnels. Nu, gergerobit, armim dinareops, da, imediaro, moherhdeba, danarceni partobis, gathrats. Echlavim, opebit, romauli tipis, sasahlestan, atriumi, anu, შიდა ეზოთი რაც დამახასიათებელი იყო რომაული სასახლეებისთვის, ეს გახლავთ ესე იგი გათბობის სისტემა, რომ აი ქვევიდან ცხელი ჰაერი ამოდიოდა და აი ესეც უმაღლესი დონის მაჩვენებელია ამ სასახლის და აქ მაცხოვრებლებისა, რომ მათ ჰქონდა ძალიან მჭიდრო კავშირი როგორც ჩანს რომთან, ყველაფრით ჩანს ეს. Da, am ეზოს ჰქონდა ესე იგი ატრიუმი, ანუ შიდა ეზო, ამ სასახლეს ჰქონდა შიდა ეზო და აგერ იქითა ჩანს შიდა ეზო და შადრევანი ამ ეზოში. Ნუ ჰქონდა კიდევ ცალკე ჩანს საპირფარესო და წყალგაყვანილობა თავისთავად ცხადია, სჭირდებოდა აბანოსაც და სხვა დანიშნულებებსაც. Ехла ჩვენ ჩავდივართ იმ უზარმაზარ აუზში, რომელსაც აი სპეციალური კიბეებიც ჰქონდა ჩასასვლელი და რომელშიც მოწყობილია უმაღლეს დონეზე ასევე სისტემა წყალგაყვანილობის, როგორც თიხის ასევე იმისი ტყვის მილებით და არის აუზი 414 კვადრატული მეტრის. ამავე დროს აუზი არის საინტერესო იმით, რომ საინტერესოა იმით, რომ აქვს აფსიდები, აი ეს ნახევარწრეები და ეს სილამაზისთვის ჰქონდა როგორც ჩანს და იატაკი დამზადებული იყო, გაკეთებული იყო, ნუ რომაული, ანუ ძველი ქართულ აგურს ვეძახით ჩვენ, იმ აგურით, რომელიც დღეს არ ჩანს, მაგრამ ნუ აქ უნდა იყოს მთლიანად, იყო ამ აგურით მოპირკეთებული აუზის საფუძველი. Ну, ჩანს რომ არის აი მართლაც უნიკალური ეს აგენიშნა და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ
საქართველოში და ალბათ ამ რეგიონშიც ამ ზომის აუზი არ მოიპოვება და არის დაახლოებით ახალი წელთაღრიცხვის მეოთხე საუკუნეში აგებული. Ხო, ესე იგი, აი ამ კიბეებით, რომელიც რა თქმა უნდა აღდგენილია, მაგრამ ნუ იმ ტიპის არის, როგორიც იყო და აი ამ კიბეებით ჩადიოდა ქართული მაშინდელი ელიტის წარმომადგენლები ამ აუზში. Აი ამ კიბეებით ჩადიოდნენ და ამოდიოდნენ. Ეხლა ჩვენ ვიმყოფებით ნანგრევებთან, რომლებიც წარმოადგენს საზოგადოებრივი, შეიძლება ითქვას, დიდი აბანოს ნაშთებს. Ну, ჩვეულებრივი რომაული სისტემით სამ განყოფილებიანი იყო და გასახდელიც ჰქონდა, როგორც ვიცი, აი შემოსასვლელში ჰქონდა გასახდელიც და სამ განყოფილებიანი ეს იყო: ცივი, თბილი და ცხელი წყლის აუზები. Ну, ქვევიდან გათბობა ხდებოდა და აი ნაშთები ეს რაც დღეს არის დარჩენილი, შეგვიძლია ვნახოთ, რომ საკმაოდ შთამბეჭდავია. Უბრალოდ, ну, ცოტა უნდა, რა თქმა უნდა, გამაგრება და პატარა, ასე ვთქვათ, აღდგენა, რესტავრირება. თავიდან იყო ცხელი წყლის, თბილი და ცივი წყლის. Ну, ეს მიღებული იყო რომში, ასე ცვალებადობა და გადმოღებული ასევე არა მარტო აქ, სადაც კი გვაქვს ალბანოები, თითქმის საქართველოში აი ეს სისტემა არის გამოყენებული და დაცული. ძალისაში ჰქონდათ რომაული აბანოები, რომელიც გამოირჩევა მთელი რიგი თავისებურებებით. იგი შედგება სამი ნაწილისგან: ცივი აბაზანა, ანუ ფრიგიდარიუმი, თბილი აბაზანა, ტეპიდარიუმი და ცხელი აბაზანა, კალდარიუმი. რომაულ აბანოში იყო საცეცხლე არხები, საქვაბე, გასახდელი და ჰიპოკაუსტი. გასახდელ ოთახს ერქვა აპოდიტერიუმი. გასათბობ განყოფილებას კი კალორიფერი. ჰიპოკაუსტი ესაა იატაკქვეშა გათბობის სისტემა, როცა სვეტების საშუალებით იატაკსა და საძირკველს შორის იქმნება საჰაერო სივრცე და სადინრები, რომელშიც მოძრაობდა თბილი ჰაერის მასები. კედელში აქვს ჩატებული მილები, ესეთი ბევრი იყო კედელი ჩატანებული, როდესაც იქანთებული ცეცხლი შემოდის, იწოვს და აქედან მერე არის და გადის ბოლი, უფრო ბოლის გასაშვებია. ესეთი იყო ბევრი ყველა ოთახში ჩატებული, აი ხერც ხედავდა, აი ცხელ ოთახშიცა ჩანს, აი აქებაც იყო, იქ ხერცით ჩანს. ესაც ცივი ოთახი კი, აი ხერცად, ეს ამცი ოთახს არ ქონდა ესეთი გატეხებული. Ну, ахედან გამოდიან, პარ მიღებული, ცხელი ოთახიდან, ცივი ოთახიდან გამოდიან. Это диди аузы, диди аузы, банаудем. Я амჟამად ვიმყოფებით ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო ადგილას ამ ნაკალაკარის, საინტერესო იმიტომ რომ მოხწეულია მოზაიკა და ამ ეს არის ტრიკლინიუმი, ანუ სანადიმო დარბაზი და მის შემდეგ გრძელდება იგი ბატონო გოჩა, ალბათ კი მეორე ოთახი არის გასახდელი ოთახი და იქეთვე აბანოებია, ეს რომაული ტიპის აბანოებია, სამი ოთახისგან შედგება, არის ცხელი, თბილი და ცივი ოთახი. ტიპიური რომაული. აქ მოზაიკაზე გამოსახულია დიონისე და არიადნა, დიონისეს მეუღვინეობის მეუნახეობის ღმერთი. ეს ყველაფერი გაკეთებულია ვაზის ქვეშ, ვაზის ორი ტოტი ამოსული. ერთ მხარეს არის სამფეხა მაგი და ზედ ორი სასმისი დევს, მეორე ტოტის ქვეშ ტახტია გაკეთებული, ზედცხედან დიონისე და არიადნა. აგევე ისე არის წარწერა კიდევ ბერძნული, რომელიც ასე ითარგმნება: ვახსენოთ პრეისკოსი, რომელმაც ეს გააკეთა. Ну, პრეისკოსი ბერძნული სახელია და არის ვარაუდი, რომ მოწეულია დამკვეთის, უფრო დამკვეთის სახელია, მისაღებად მოზაიკა დაუკვეთა. მოზაიკაზე გამოყენებულია 12 ფერის ქვა. ეს ადგილობრივი ქვა არის, კლდის, რიყის ქვებია. ოღონდ ერთნაირი ზომის კვადრებად დაყოფილი. მცირე ზომად დატეხილი და ის არის გაკეთებული მოზაიკა. მოზაიკაზე გამოსახული ერთადერთი ადამიანის სახეა აქ და არის ვარაუდი, რომ ბოლოს თვითონ გამოსახეს პრისკე. აი აქა შესასვლელი ყოფილა აქედან
როგორ შედიოდი თაბანოში, ამის ახებს ხედავთ კიდაბი. Mara titon mozaica, ikiti mkhridan ikitkhela, ikidana. Ki ikidan ari tsartsera ashkarat es berzuli. O es ari meore mesame saukune, chveni tsertagritsvit. Khalaki arsebobas tsqvets khristianobis shemosvis periodchi, meotkhe saukunis dasatsqishi 30-an tslebamde, ak uke tskhoreba sheqda, ragats moqda, khalaki gadaitsva, gadatsves da mosakhloba gaikhizna akidan. Chans es mozaikis aghmocheris dros, mozaikaze nakhshirebi da natsari igos u napomi. Faktia ro vigats raga gadaitsva. Gavida ragaz periodi isev. Mexistuis agordzinda. Ho, ai meshdes dasatsqishi khalki movida isev ak, ak agaraperia iqo, ubro triali mindori iqo. Moeqonat adgili, tsqalits nakhes etqoba mdinari akhlos iqo da isev gashenda dasakhrebat. Ai skverebs dasats khvedat khverebi. Es kve meshdes saukunis ekve sva periodia. Ai rad dazianebebia mozaikaze es meshdes saukuneshia khverebisgan dazianebuli tvit. Nu am dat să chleam ati iar seba merosul punis ozdati an chleam de murma croșie musevis dros sa ertot șețcda care se ușcorbe caișa. Da sopeli gâșe da mere ucai metaxmete sau punis bolos metchute da sa treci ucai samovini se zalisi gâșe da ceni lamazi sope. Nu este exact mi-dio dar ogot chans este mir murma coro tbilisi tschoga da tschoda. Este exact mi-dio da da șeftda es acoa ebuli. Helmeore tagordzinebuli adgili da nu cheulebriv moikce rogorc ikseoda qualaper tsvalda da anadgurebda da amis shemdeg sheqda ak saerto tsvoreba rogorc chans magram meore mkhri aman shemoguinakha es mozaika dgemde imitom rom svanairat tu gagzeldeboda tsvoreba mosalodneliya ro mozaika sruliad dazianedeboda da akhali kultura khristianuli mas agar sheinarchunebda da ager kveurebs chaqridnen da saerto agar ikneboda es mozaika trebuie să ne așteptăm. Nu îi cîți rogorți cu abatul magocăm, ucoi îți greba. Am nădii mișcăm de gata diodne nușualot abanoși, tavisi romauli, cuela principiis dațuit răz. Abanoși cîți rogorți nu așa au tehla. Tu tu abanoți mozaicii ani ata câte găcete boli. Tbilo taxat mozaica cona da, ciu taxat mozaica cona, cielo tax arcona mozaicii. Îi gămuș așculia de tevzi bia, de trei stavi gășe morcenili. Tbili otaxisia da ki changareuli iqo da amoiges natexebi mozaikis da iqo natserebi ubrat titvo titvo asuga iqo shemorchenili da nu veraperi sitqa vera eqo rogorc ambo rogorc tkves mara rogorc tkves avaqeto ragats lamazi prinveli farshevagit ragats lamazi prinveli eqo da is natexebi tsagebula tvarze muzeumshi ai uqoret khili aqze da es upro ai shemodgomis gamosakhuleba მეორე აი მას ანგელოს მზეჭაბუკს აქვს ხორბალი ხელში რომელიც ზაფხული აი ახლა ნელ პერიოდი ხორბლის აღების პერიოდია და გაზაფხულის გამოსახულება კიდევ და ეს არის მუსიკალური ეს უკვე მუსიკალური საკრავებით ხელში ჩვენ მეღვინე კაც ართობენ ხოლმე გამთობი დიონისეს არის კიდევ იქით გამოსახული მზეჭაბუკ რომელიც თავზე დაფრის გვირგვინი აქვს რომელიც გამოსახავს ალბათ ზამთარს უფრო და არის კიდევ ერთი აქეთ გამოსახული ალბათ ქალთოს არჩან სახე ეს უფრო გაზაფხულის მაჩვენებელია წელიწადის 4 დროს გამოსახულება აი ა გამოსახულია ციტროფერეთრა და თევზის კუდია კიდევ შემორჩენილი. ეს აი ბადე ვედრა, აი კალათის მაგვარია. ეს კარგად რო გაიწმინდო, შიგ თევზის თავები ჩანს ჩალაგებული. არის კიდევ დელფინის თავი შემორჩენილი, აი თვალიც ეტყობა აი თეთრი ფერისა. და ის განმარტოთ რომ ეს არის აბანო. კი, ეს ცივი ოთახი. ცივი ოთახი, სადაც იმიტომ გააკეთეს, რომ არ დაზიანდებოდა ეს მოზაიკა და ცხელში იმიტომ არ არის ეტყობა, რომ იქ დაზიანდებოდა ცხელი. ცხელ ოთახში არა, თბილ ოთახში არის მოზაიკა. თბილშიც, ხო, არის. თბილშიც ყოფილა მოზაიკა, მაგრამ უბრალოდ ჩანგრეული იყო ეს მოზაიკა, პატარა ნატეხები ამოიღეს და იყო წარწერები ბერძნული, მაგრამ თითო-თითო ასო იყო, მოსიტყვა ვერაფერი ვერ აეწყო. როგორც თქვენ, აი ის მოზაიკა სხვა ხელოსნის გაკეთებული უნდა იყოს და ეს სხვა ხელოსნის. ეს სხვადასხვა ხელოსნის ნამუშევარია ეს ამბობენ.
Da, ikidan amugebuli mozaikis natexebit, rogorc tkve savatsxeto, ragat patara primeli parshemagis magvari ragat. Da muzeumshia tsagebuli, rogorc muzeumshi arvitsis mozaikis natex. Ak agretve aghmochelilia tqis mili. Tqis mili, romlitats didi auzi runakhet garet, ik shedis tsqali. Შეიძლება იცოდნენ იმ დროს რომ ტყვიაში გამავალი წყალი არის მომწამლელი, დასალევად არ შეიძლებოდა და უბრალოდ შეიძლება საბანაოდ იყენებდნენ მარტო. აი აკადევს ის პატარა მონაკვეთი ტყვის, აი და ესა ტყვის. აა ტყვის. კი. არის ციხის მილების იგი აღმოჩენილი სასმელი წყლის რომელიც გამოიყენება. აა კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ეს ობიექტი, ანუ ეს ძალისას გათხრები სამწუხაროდ ისე კარგად არ არის ცნობილი, როგორც ემიგრანტებისთვის, ისე ადგილობრივებისთვის და იმსახურებს მეტ ყურადღებას და მეტ დაფასებას, იმიტომ რომ უნიკალურია თავისი მოზაიკით, მოზაიკის ზომით, სასახლეთი, იმ საცურაო აუზით და ყველაფრით, რაც მოღწეულია. ასე რომ ყველას გისურვებთ, მობძანდით და როცა საქართველოში ჩამოვზანდებით, კონკრეტულად ემიგრანტ ბავშვებს მიმართავ, ეცადეთ რომ მოხვიდეთ და ნახოთ ადგილზე აი ეს ჩვენი წინაპრების მიერ შექმნილი ნაშთები იმ პერიოდის, როდესაც მჭიდრო კავშირი ჰქონდა იბერიას, რომთან და საბერძნეთთან, ნუ კონკრეტულად უფრო რომთან, მაგრამ აი წარწერები ბერძნულად არის, როგორც აქ ისე მოგეხსენებათ არმაზის ბილინგვა ბერძნული და არამეული, ესე იგი ეს ბერძნული როგორც საერთაშორისო ენა ყველგან გამოიყენებოდა რომაულ პერიოდშიც.